დღეს ასე თუ ისე ყველა ლაპარაკობს თავისუფლებაზე, ვის რა მიაჩნია თავისუფლებაზე. მე მინდა, როდესაც საუბრობ თავისუფლებაზე, ვისაუბრო მაცხოვრის იმ სიტყვებიდან გამომდინარე, რომელსაც ის ამბობს. სან ჭეშმარიტება და ჭეშმარიტებამ განგათავისუფლოს თქვენ. თავისუფლება ყოველთვის ადამიანს სხვანაირად ესმოდა. აი მაგალითად, რომში თავისუფლება ესმოდათ, როგორც მაგალითად მათ თუ ექნებოდათ პური, თუ ექნებოდათ სანახაობა, ისინი ჩათვლილი რომ იყვნენ თავისუფალი. წარმოიდგინეთ, რომს ჰქონდა სამართლის კოდექსიც კი, რომელიც ერთგვარი წინაპირობა იყო თავისუფლების, მაგრამ როგორც კი რაიმე ზედმეც იტყოდი კეისარზე, იმ წუთშივე შენი თავისუფალი ნება მთავრდებოდა. თავისუფლება კიდე ზოგს ესმოდა რომელიღაც ქვეყნისგან, რა თქმა უნდა, დატოვებან, რომელიღაც ქვეყანა, როდესაც შენ აღარ გიფრთხილობს, რომელიღაც ქვეყნისგან, როდესაც შენ თავისუფალი ხარ, ზოგს ეს ესმის თავისუფლება. კი, ეს ყველაფერი თავისუფლება რაღაც ნაწილად არის. ოღონდ ეს მხოლოდ ანარეკლია იმ ჭეშმარიტი თავისუფლებისა, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება რელიგიური გაგება ქონდეს. და როდესაც ვამბობთ, რომ თავისუფლებას მხოლოდ და მხოლოდ რელიგიური გაგება აქვს, შეიძლება ვიღაცამ ხრები აიჩეჩოს და გითხრას, რას ამბობ, პირიქით, თავისუფლება არის განთავისუფლება რელიგიისგან. ჩვენ გვახსოვს ათეიზმის პერიოდში, როდესაც ამბობდნენ, რომ ჭეშმარიტად მასში ხარ თავისუფალი, როდესაც ადამიანი რელიგიისგან განთავისუფლდება. მაგრამ აი შევხედოთ სამყაროს, რა არის სამყაროში, რა შეიძლება იყოს სამყაროში თავისუფალი? არაფერი. აი მაგალითად ბუნებაც არ არის თავისუფალი, რადგან ბუნება მიზეზობრივია. ურთიერთგამომდინარეა, მაგალითად მზე და მთვარე დამოკიდებულია ერთმანეთზე, მოსავალი დამოკიდებულია ამინზე, ყველაფერი ურთიერთდამოკიდებულია, თვითონ ბუნებაც არ არის თავისუფალი. ერთადერთი რაც სამყაროში არის თავისუფალი, ეს არის ადამიანის სული, რადგან ის ღმერთისგან შეიქმნა. რადგან თავისუფლება იქნება მხოლოდ და მხოლოდ მისგან, ვინც არის სრულიად თავისუფალი ყველაფრისგან. ესე იგი ღმერთისგან. ღვთის სრულიად თავისუფალი, ანუ ადამიანის თავისუფლება, როგორც პიროვნების თავისუფლება, პირველი იქადაგა ქრისტიანობა. აქამდე ყველა სხვას თავისუფლება დღესაც კი სულ სხვანაირად ესმის. ზოგს ესმის თავისუფლება, როგორც უფლება გააკეთო ყველაფერი. მაგრამ ეს არა, ეს პირიქით მონობაა და საიდან ხვდები ჩვენ ამას? თუ ჩვენ განვიხილავთ და ვიტყვით, რომ თავისუფლება არის უფლება აკეთო რაც გინდა, მაშინ მე ნებისმიერ ადამიანს დავუსვამ კითხვას, არ მოკვდეს. მისი თავისუფალი ნებით არ მოკვდეს, აბა? რა თქმა უნდა, ვერც ერთი ადამიანი ვერ შეძლებს, რომ არ მოკვდეს, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში მოკვდება. ესე იგი, ვაკეთო ის რაც მინდა, არ ყოფილა თავისუფლება, იმიტომ რომ ვერ გავაკეთებ ყველაფერს რაც მინდა. ძალიანაც რომ მინდოდეს არ მოკვდე, მაინც მოკვდე. ესე იგი, რა ყოფილა თავისუფლება? ქართული სიტყვა სწორად გამოხატავს ამას, თავისუფალი. ანუ, როდესაც ხარ უფალი ნიშნავს ბატონს, როდესაც ხარ საკუთარი თავის ბატონი, ანუ, როდესაც შეგიძლია აკონტროლო შენი თავი, ანუ, როდესაც ხარ სრულიად თავისუფალი ცოდვისგან და სიკვდილისგან. ესე იგი, როდესაც არ ემონები ცოდვას, მაშინ ხარ გამარჯვებული სიკვდილზე. ანუ, ქრისტიანობა არის ერთადერთი ჭეშმარიტების, ერთადერთი გამსაზღვრელი ჭეშმარიტად თუ რა არის თავისუფლება. რადგან ქრისტიანობამ გაიმარჯვა თავისუფლებაზე. მაცხოვრის სიტყვები, სან ჭეშმარიტი და ჭეშმარიტებამ განგათავისუფლოს თქვენ. აი ეს ჭეშმარიტება, რომელიც ადამიანს ათავისუფლებს, არის ქრისტიანობა. სხვაგან მაცხოვრი რაც ამბობს, მე ვარ გზა და მე ვარ ჭეშმარიტება. ესე იგი, უნდა ვცნათ ჭეშმარიტი, რომელიც ჩვენ განგათავისუფლებს და მაცხოვრი გვეუბნება, მე ვარ გზა და მე ვარ ჭეშმარიტება. მაცხოვარი იყო გზა და ჭეშმარიტება, მაცხოვარი არის გზა და ჭეშმარიტება და მაცხოვარი იქნება გზა და ჭეშმარიტება, რადგან იგი სრულიად თავისუფალი იყო. მაცხოვარი იყო სრულიად თავისუფალი, რადგან ოდნავადაც კი მის ბუნებას არ მიუღია ცოდვა და მან გაიმარჯვა სიკვდილზე. ესე იგი, თავისუფლების ნამდვილი აღთქმა არის ის, როდესაც შენ არ ხარ დამონებული ცოდვას. დღეს კიდე თავისუფლება ესმით, როგორც კეთება იმისა, რაც ადამიანს უნდა. მე მაქვს ჩემი თავისუფალი ნება და მაგალითად მინდა გარყვნილი ცხოვრებით ვიცხოვრე. მაშინ შენ მონახარ. იმიტომ რომ შენ ემონები იმ შენ ხორციელ ვნებებს, რომელიც ადამიანში არის. აქედან გამომდინარე, ყველა ადამიანი ჩვენც რა თქმა უნდა ვსოდავთ, მაგრამ ყველა ადამიანი, როდესაც ვსოდავს, მაშინ იმ ცოდვის მონახდება. აქედან გამომდინარე, თუ გვინდა ჩვენ ვიყოთ თავისუფალი და ვიყოთ თავისუფალი ქრისტეში და მივიღოთ ის ჭეშმარიტება, რომელიც განგვანთავისუფლებს, უნდა განთავისუფლდეთ ცოდვისგან, იმიტომ რომ გავიგოთ ჭეშმარიტი გემო იმისა, რასაც ნიშნავს სინამდვილეში თავისუფლება და არა იმას, რასაც დღეს მრავალი ქადაგებს და რასაც დღეს მრავალი გვეუბნება, რომ თავისუფლება თითქოს ეს იყოს ყველაფრის კეთების უფლება. ამიტომ ქრისტიანობა არის იძლევა ზუსტ პასუხს იმაზე, თუ როგორი არის თავისუფალი ადამიანი. აი, შეხედეთ მაცხოვარს უფალს, იგი სრულიად თავისუფალია, იგი არ ემონება არაფერს. იგი ზუსტად იმას აკეთებს, რაც მის სულს და გულს უნდა, რადგან ის იცის, რომ ჭეშმარიტება, იმიტომ რომ თავისუფალია. თავისუფალ ადამიანს არ ეშინია. აი, ჩვენ დავაკვირდეთ ჩვენთავს, ვართ თავისუფალნი? ჩვენ გვაქვს შიში, ჩვენ სიკვდილის შიშიც გვაქვს ყველაზე დიდი. თუ სიკვდილის შიში არ გვაქვს, ყოველ შემთხვევაში ყველაზე დიდია, კარგია სიკვდილის შიში რო აქვს.
ჩვენ თუ გვინდა ვიყოთ თავისუფალი, მაშინ სიკვდილზე მაღლა უნდა დავდგეთ. ანუ ისე უნდა ვიცხოვროთ, რომ სოდვაზე გავიმარჯვოთ. ესე იგი, ჭეშმარიტი გაგება თავისუფლების და სწორედ სოდვაზე გამარჯვება ყოფილა. აი, პავლე მოციქული ამბობს ესე სიტყვებს, რომ ჩვენო ქრისტემ გაგვააზნაურავთ და ნუ გაიქნებით მონები. აი, ზუსტად ამას ნიშნავს პავლე მოციქული სიტყვები, რომ ჩვენ ქრისტემ გაგვააზნაურა, ზუსტად იმასთან ჩვენ ქრისტემ გამოგვიხსნა ცოდვის ტყვეობისაგან, ჩვენ მაცხოვარმა როგორც ადამიანმა გვაჩვენა გზა, თუ როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა ისე, რომ იყოს სრული, ვითარცა მამაი უფლის სრულია. ამიტომ ჩვენ მაცხოვარმა გვაჩვენა ზუსტი მაგალითი იმისა, როგორი უნდა იყოს თავისუფალი ადამიანი და რა არის სინამდვილეში თავისუფლება. ერთადერთი გაგება თავისუფლებისა, ეს არის რელიგიური გაგება. რადგან როგორც წინან ჩვენ ვახსენეთ, სხვა ყველაფერი სამყაროში არის მიზეზობრივი. რაც კი სამყაროში რაღაცაზე დამოკიდებულია, არ შეიძლება ის იყოს თავისუფალი. და ერთადერთი რამ, რაც თავისუფალია, ეს არის სული ადამიანისა, რადგან ადამიანის სული იქნება თავად ცხოველს ყოფილი ღვთის მიერ და როგორც ღმერთია სულიად თავისუფალი, ასევე ადამიანიცაა სულიად თავისუფალი. და მე დიდი სურვილი მაქვს, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა, აი პავლე მოციქულის სიტყვების გავსად, როგორც უკვე ჩვენ ვართ აზნაური, რადგან ქრისტემ გაგვააზნაურა, ამას სულიერ დატვირთვა, ანუ ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს გაგვემარჯვებინოს სოდვაზე. თითოეული ჩვენთაგანი დამდგარიყავით ჩვენს თავზე მაღლა და არასდროსად ყოფილიყავით მონები. მონები სოდვისა, რაც სოდვასაც ჩვენ ჩავდივართ. მონები სოდვისა, რაც სოდვაში დღეს არის კაცობრიობა.